შესთავაზებს რესპუბლიკური პარტია მომრჩეველს არჩევნებისთვის, თუ კი იგი დამოუკიდებლად იყრის კენს, მაშინ როდესაც მას ეყოლება საკუთარი მინისტრები, რა თქმა უნდა, თუ ამ მინისტრებს არ მოხსნიან არჩევნებამდე, ანუ ვიღაცან რაღაც უნდა გავაკრიტიკოთ. ვის გააკრიტიკებთ? ბატონო ლევან. ლევან ბერძენიშვილი რესპუბლიკელების ლიდერი გვერდება პირდაპირ ეთერში. მადლობა ბატონო ლევან, რომ მოიცალეთ ჩვენთვის. მაინტერესებს თქვენი პასუხი. Ну, прежде всего, я მოგესალმებით კაპიტანო ინგა, მიესალმებით კაპიტან სოფიას, მიესალმებით ეს მაყურებელს. Минда გითხრათ, რომ რესპუბლიკური პარტია საზოგადოება შესთავაზებს იმას, რით იგი არის მდიდარი, ანუ შესთავაზებს კანონპროექტების იმ წყებას, რაც უწყობს ხელს ქვეყნის ევროპული გზის დამტკიცებას. ეს იქნება ის ნაბიჯები, რომელიც გადასადგმელი გვაქვს ასოცირების ხელშეკრულების შესასრულებლად, ნაბიჯები, რომელიც კიდე გვაქვს არჩეული ვიზა ლიბერალიზაციისთვის და ასევე სხვა რამეები, ნატოს მიმართულება, რითაც ცნობილი ვართ, რომ ამ თვალსაზრისით რაიმე ჩვენში საეჭვო და გასარკვევი არ არის. გარდა ამისა, ჩვენ ბუნებრივია გავაკრიტიკებთ ყველას და მე რა თქმა უნდა დავეთანხმები მოსაზრებას, რომ ეს არ არის არჩევნები ვინმეს წინააღმდეგ, მაგრამ ის ილუზია, რომ აქ არ ითქმება კრიტიკა და ერთმანეთის წინააღმდეგ ქართულად არ მოიქცევით, ამის ილუზია მე არ მაქვს. გასაგებია, რომ დიდი მტერი საერთო არ ყავს, მაგრამ გვაქვს საერთო მტრის სახით, მაგალითად რუსეთი, მაგალითად უმშევრობა, მაგალითად ტერიტორია და ასე შემდეგ. ასე სალაპარაკო ბევრი იქნება. რაც შეეხება იმას, რომ როგორ იქნება, თუ მინისტრი ყავს, ვერ გააკრიტიკებ ქართულ ოცნებას, ეს არ არის წორი. მინისტრი ყავს გერმანიის სოციალ-დემოკრატიულ პარტიას, მაგალითად, თუცა არის კოალიციაში, მე მშვენივრად აკრიტიკებს ქრისტიან-დემოკრატებს, ეს არ არის პრობლემა, იმიტომ მინისტრი კი არ გააკრიტიკებს. პარლამენტი და პოლიტიკური ძალა გააკრიტიკებს იმ საზღვრებში, რა საზღვრებიც არის თამაშის წესებში. ჩვენ ვრჩებით იქ, სადაც გვაქვს აბსოლუტური თანხმობა, ანუ აღმასრულებელ ხელისუფლებაში, მაგრამ პარლამენტში დღესაც ჩანს, რომ ჩვენ ყველაფერს არ ვეთანხმებით და არც დავეთანხმებით, ეს მე მგონი სულად ბუნებრივია. ამიტომ რესპუბლიკელები, ჩვენი საკუთარი დღის წესრიგით გავდივართ და ეს ნორმალური ჯანსაღი პროცესია. ევროპაში ასეთი რამ გამოდის, საქართველო არის ევროპა და უნდა მოსინჯოთ, რომ საქართველოშიც გამოვიდეს ეს, რომ კოალიცია მივიდეს ბოლომდე, როგორც იყო დაპირებული, მაგრამ საარჩევნო თვალსაზრისით კოალიციის შემადგენელი პარტიები გავიდნენ ცალ-ცალკე, ცალკე პარტიული სიებით და ქონდათ ერთმანეთთან კონკურენცია. ეს არ არის პრობლემატური ჩემი აზრით. ბატონო ლევან, ძალიან რთულია, როდესაც პირდაპირ ჩართვით, იგვიანებს ხომ? ხმა ამიტომ ამ ჩემ შეკითხვაში მოვაქცევ ორ შეკითხვას და რომ არ გაგაწყვეტინოთ, იქნებ გვიპასუხოთ. ნომერი პირველი, ეს გადაწყვეტილება, რომ თქვენ დამოუკიდებლად გასულიყავით არჩევნებზე, ეს იყო თქვენი პირადი პარტიის გადაწყვეტილება, თუ ეს იყო ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილება? და ნომერი მეორე, ხომ არ რისკავს ძალიან რესპუბლიკური პარტია, იმიტომ რომ სავარაუდოდ არჩევნების წინ ქართული ოცნება კოაბიტაციის ყბადაღებული თემიდან დაწყებული, ბევრი სხვა თემი დამთავრებული, ალბათ პარტნიორებზე გადაიტანს მთავარ ბრალდებებს, რომ ვიღაცეები, მაგალითად რესპუბლიკელები, იყვნენ ამის მომხრე და ასე შემდეგ? და თუ თქვენ ვერ გადალახავთ საარჩევნო ბარიერს, თქვენ მოგიწევთ ხავერდოვნა წასვლა ხელისუფლებიდან და პოლიტიკიდან? რა სიტყვით ამაზე? უპირველეს ყოვლისა, მინდა გითხრათ, რომ ეს იყო 26-27 მარტის რესპუბლიკური პარტიის ეროვნული კომიტეტის გადაწყვეტილება. ეს ნამდვილად არ ყოფილა არც ბიძინა ივანიშვილის, არც პრემიერ-მინისტრის, არც სხვა პარტიის გადაწყვეტილება, ჩვენი პარტიის გადაწყვეტილება, რომელიც ჩვენ, როგორც ნორმალურმა, თავაზიანმა პოლიტიკურმა ძალამ, გავაცანით ჩვენს პარტნიორებს და მივეცით 2-3 დღე იმისთვის, რომ ეს მიეღოთ ჩვენგან ეს წინადადება. აქ მე ვხედავ, რომ იქაც არისო დიდი სურვილი კოალიციური მონაწილეობის არჩევნებში, მაგრამ ჩვენთვის ეს არისო გადამწყვეტი, რომ წყופיლიყო სურვილი პარტიამ იმჟელა. პარტიაში ბევრი ადამიანია, 35 კაცია ეროვნულ კომიტეტში, გარწმუნებული ძალიან ცხარე დებატების შემდეგ მივედით იმ დასკვნამდე, რომ უნდა გავიდეთ ცალკე. რაც შეეხება იმას, გადალახავს თუ არა რესპუბლიკური პარტია და ხო არ რისკავს,
დიახ, რა თქმა უნდა, ყველა ნაბიჯი რისკია, რო დავრჩენილი ყავით კოლეგებთან ერთად, ეს შეიძლება სხვა ტიპის რისკი ყოფილიყო. შეიძლება დამოუკიდებლად გამოსვლა დაჭიროებოდა უკანასკნელ დღეს და არ ქონოდა საშუალება მომზადებული ყავით. ასე რომ რისკი რა თქმა უნდა არის, მაგრამ პოლიტიკური პარტია, რომელიც ვერ ბედავს არჩევნებში დამოუკიდებლად მონაწილეობას, სერიოზული პოლიტიკური ძალა არ არის. რა შეეხება იმას, თუ კი ვერ გადალახავს ეს პოლიტიკური პარტია წავა პოლიტიკიდან, ეს ძალიან გულუბრყვილო და ძალიან არასწორი აზრია, იმიტომ რომ ეს პოლიტიკური პარტია გარდა საქართველოს პარლამენტისა უკვე არის წარმოდგენილი თბილისის საკრებულოში, აჭარის უზენაეს საბჭოში, გარდა ამისა ყველა საკრებულოში, რომელიც კი არის საქართველოს რაიონებში. რესპუბლიკური პარტია ხან იყო პარლამენტში, ხან არა, 38 წლის ხდება ამა წლის 21 მაისს და ამ ხნის განმავლობაში იგი ხან წარმატებული იყო, ხან წარუმატებელი, მაგრამ ხავერდოვნად ან არახავერდოვნად პოლიტიკა და არ წასულა და არ წავა. მით უმეტეს არ წავა, რა კი მას აღმოაჩნდა უნარი მოიწვიოს ახალი ადამიანები, მათ შორის აი შეგახსენეთ პარლამენტში ორი ახალი კალბატონი ყავს, კალბატონი თამარ კორძაია, კალბატონი თამარ ხიდაშელი, რომელიც მთელი პარლამენტის მასშტაბით არის უდიდესი და სერიოზული შენაძენი, ასე ვთქვათ, ქართული პოლიტიკისთვის. ჩვენ ყავს კალბატონი, რომელიც ხელმძღვანელობს პარტიას ხათუნა სამნიძე, ასე პარტია განახლების გზაზეა და არ გონია ეს ჩვენ ხავერდოვან წასვლაზე ლაპარაკობდეს პირიქით, ეს თაობათაც ლახდება და კიდევ უფრო ძლიერი გახდება ეს პარტია. ჩვენ ვესმის, რომ არა ვართ უმრავლესობის პარტია. დიახ. დაასრულეთ უკაცრავად, დაასრულეთ და მერე დაგისვავთ კითხვას. ძალიან. ხო, არა, ჩვენ ვესმის, რომ არა ვართ უმრავლესობის პარტია, ჩვენ ჩვენი პროცენტი გვაქვს, ჩვენი ნიშა გვაქვს ქართულ საზოგადოებაში და ჩვენი ამომრჩეველი გვყავს და ჩვენ იმას დავიკავებთ, რაც გვეკუთვნის. ჩვენ სხვისი არაფერი არ გვინდა და ვერ წავიღებთ, ძალიან რომ გვინდოდეს, მაგრამ ის არ მითხრათ, რომ საქართველოში არავის არ აინტერესებს ის ნიშა, რომელსაც ჩვენ წარმოადგენთ, იმიტომ რომ აგერხართ თქვენ, აგერვართ თქვენ, აგერ იქნება არჩევნები და დაინახავთ, რომ არის გარკვეული რაოდენობის ხალხი, რომელიც ჩვენ გვენდობა. ყველაზე ძიმე 2008 წლის არჩევნებშიც კი ჩვენ 70,000 ხმა ავიღეთ. ასე რომ ახლა მეტი სიმედი გვაქვს და ვარ სერიოზულად ვაპირებთ მომზადოთ არჩევნები. ბატონო ლევან, კიდევ ერთი კითხვა უნდა დაგისვა, თუ შეიძლება. რეალურად ყველაფერი დაიწყო მრეწველების ლიდერის შეტევით რესპუბლიკურ პარტიაზე. ფაქტიურად გაიხსნა ღია ფრონტი. დღეს ყველა ცდილობს, რომ ამ ამბებს არ დაუკავშიროს, მაგრამ მაშინვე გაჩნდა ეჭვი ხომ არ ახმოვანებდა გოგი თოფაძე, თქვა სოლოლაკში მიღებულ გადაწყვეტილებას, რომ დაწყებულიყო შტურმი რესპუბლიკურ პარტიაზე. აი თქვენ ბძანეთ, რომ მოიტანა ეს ყველაფერი უკვე რეალობამ, რომ გავიდეთ ცალკეო. რატომ რამ მოიტანა ისეთი აუცილებლობა და რა აუცილებლობა იყო, რომ მოდით პირდაპირ ვიტყვი, ქართული ოცნების ყველაზე ინტელექტუალური ნაწილი იღებს უცებ გადაწყვეტილებას დატოვოს პარტია. აღარ გვინდა პარტია კი არა, უკაცრავად კოალიცია. აღარ გვინდა და გავდივარ ცალკე. რატომ? რამ გამოიწვია ეს? უკაცრავ კალბატონო ინგა, მე თქვენისთანა გამოცდილი ჟურნალისტისგან მიკვირს. ჩვენ არ დაგვიტოვებია კოალიცია და არც ვაპირებთ მის დატოვებას. ჩვენ ცალკე გავდივართ არჩევნებზე ორი სხვადასხვა მოვლენაში. მე ვთვლი, რომ ეს ერთი და იგივეა, რომ დატოვეთ რამას ნიშნავს. დიახ. ჩვენ როგორ თვლით, როდესაც მე ვარ კომიტეტის თავმჯდომარე და არ ვაპირებ ფასად წასვლას ამ თანამდებობიდან. ჩვენ როგორც გინდა ჩათვალეთ, ჩვენ უმრავლესობაში ვართ, მაპატიეთ, მაგრამ უმრავლესობა იურიდიული ტერმინია, პარლამენტის თავმჯდომარე, ორი კომიტეტი, ოთხი თავმჯდომარის მოადგილე, სამი მინისტრი, ეს არ არის და უამრავი ხალხი რაიონებში, ეს არ არის გასვლა კოალიციიდან. ჩვენ არ გავსვლოთ, ეს ამაშია მთელი საქმე. ასე ხატავენ ისინი, ვისაც არ უნდა დაიგოს რა ხდება. თუ გაინტერესებთ, გეტყვი, ჩვენ იმიტომ არ გავდივართ კოალიციიდან, რომ საერთო ამოცანები მივიყვანოთ ბოლომდე, როგორ შეგვიძლია ხალხს, მათ შორის ვიზა ლიბერალიზაცია და ნატო, სადაც რესპუბლიკელების როლი დიდი იყო, არაერთადერთი, მაგრამ სხვებთან არ ჩამოვრჩებოდი. რაც შეეხება იმას, რომ თოფაძე ვაგდებს კოალიციიდან, დიდი ბოდიში, მაგრამ თუ კი თქვენ დაინახავთ ბატონ თოფაძეს საარჩევნო სიაში იმის ქართული ოცნების, მაშინ გეტყვით, რომ თქვენ ცოდნიათ რაღაცაც, მე არ ვიცი. თოფაძის ამბავი დამთავრდა, ის აღარსად არ იქნება. ასე ჩვენ დამოუკიდებლად მაინც მიბრძოლებთ რაღაცას მიაღწევთ და თოფაძეს მიაღწევთ.
აგებძანდებით და უანგარიშეთ თქვენ პროცენტები. ჩვენი თუ იცით, რომ არ არის ძალიან მაღალი, თოფაძისაც გეწოდინება 0.1%-ი რო არის. მე არ მითხავს, რომ მე ვიცი რაიმე პროცენტი და მით უმეტეს რესპუბლიკელების არის თუ არა მაღალი და ასე შემდეგ. უბრალოდ მე დაუშვი თეორიული შანსი იმისი, რომ შეიძლება დაუშვა დამოუკიდებლად გაგიჭირო. თეორიული შანსი. დიახ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, მართალი ბრძანდებით, შეიძლება გაგვიჭირდება, შეიძლებაოდა გამჭირდებოდა, მაგრამ რატომღაც არ გაგვიჭირდება, ასეთია ჩემი აზრით. სხვებს სხვა აზრი აქვს, ჟურნალისტების გარდა ყველა მიცის, რომ გადავლახავთ ბარიერს. იმიტომ რომ ვიღაცას ნანახი აქვს ეს კვლევები და ვიღაცამ რაღაცა იცის. მაგრამ რა თქმა უნდა, მართალი ბრძანდებით, ესე უნდა დაასვათ კითხვა და ამიტომ ჩვენ უფრო მობილიზებულები ვიქნებით. კი ბატონო. მაგრამ გარწმუნებთ, ვისაც თვალში მაზოლს უჩენს რესპუბლიკური პარტია და მისი წარმომადგენლები აღიზიანებს, მოუწევთ ამის კეთება დანარჩენი ცხოვრების განმავლობაში, იმიტომ ეს პარტია არ მოკვდება და პარლამენტში იგი წარმომადგენელი იქნება, გარწმუნებთ მე. მე მინდა წარმატება გისურვოთ ბატონო ლევან, თუ თქვენ თვლით მე იმ ჟურნალისტების რიცხვში, რომელსაც შეიძლება ფარულად კონდეს რაიმე ნანახი და აქედან გამომდინარე გეკითხებოდეთ, ნამდვილად არ არის ეს ასე, მე უბრალოდ დავსვი კითხვა, რომელიც ლეგიტიმურია და ეს კითხვა უნდა დასმულიყო. ნამდვილად არ მინახავს არანაირი შიდაკვლევები. არა, ბატონო ინგა, მე თქვენთან არანაირი პრეტენზია არ მაქვს, მე მიყავს ინგა გრიგოლი, ახლა თქვენთვის დიდი საიდუმლო არის. ასევე ბატონო ლევან, წარმატებას გისურვებ და მე თუ ჩემ აზრს მეკითხებით, საერთოდაც არ თვლი, რომ ცოტა იმ ხალხის რაოდენობა, ვინ შეიძლება თქვენი ამომრჩეველი იყოს. წარმატებას გისურვებ, დიდი მადლობა. ეს იყო ლევან ბერძენიშვილი, რესპუბლიკელების ლიდერი. მე ყვა